BMG საგარეო ვალით დასაფინანსებელი პროექტებისთვის თანხის ათვისება დაბალი ტემპით მიმდინარეობს აუდიტის სამსახურის ინფორმაციით 2018 წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან მლრდ მილიონი ლარი საგარეო ვალით დაგეგმილი 51 საინვესტიციო პროექტისთვის განხორციელდება, თუმცა 6 თვის შეჯამებით ათვისებულია ამ თანხის მხოლოდ 22%. 21 საინვესტიციო პროექტისთვის თანხა არ არის ათვისებული. 50%-ზე დაბალი ათვისება აქვს 20%-ს, ამასთან 754,000 ლარი დაიხარჯა ერთი საინვესტიციო პროექტის ფარგლებში, რომელიც გათვალისწინებული ბიუჯეტში არ ყოფილა. ეს არის 6 თვის მონაცემები. არც ერთი ლარი არ იყო დახარჯული არაერთ პროექტზე. მათ შორის ქვეშეთი-კობის მონაკვეთის ავტომობილო გზა და გვირაბის მშენებლობაზე, ძირულა არგვეთას მონაკვეთის რეკონსტრუქცია-მშენებლობაზე, გრიგოლეთი-ჩოლოქის მონაკვეთის მშენებლობა, უბისა ძირულა მონაკვეთის რეკონსტრუქცია, მშენებლობა და სხვა. მოკლედ აუდიტის სამსახურის გუშინდელ გამოქვეყნებულ ანგარიშზე და მასზე დაყრდნობით ძალიან ბევრი მიმდინარე პროექტზე უნდა ვისაუბროთ. მაინც კიტიშულთან რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრ მასპინძლობ დილონშიდების. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. გამოვეხმაურები რა თქმა უნდა თქვენ კომენტარს. ბუნებრივია ხარჯვის ნაწილში ძალიან დიდი გამოწვევები გვაქვს, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი წელს ნამდვილად რეკორდული თანხის ათვისებას გვეგმავთ ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის, როგორც იცით, სამინისტროს ბიუჯეტი მლრდ მილიონ ლარს შეადგენს, საიდანაც მხოლოდ საგზაო ინფრასტრუქტურაზე, რომელიც თქვენ ახსენეთ და პირველ რიგში ჩამოთვალეთ, არის მლრდ ლარამდე გამოყოფილი მხოლოდ წლის განმავლობაში. ის პროექტები, რომელიც არის ჩამოთვლილი, მათი და სხვა პროექტებიც, მათ შორის, რომელიც უნდა განხორციელდეს ამ თანხის ფარგლებში, მათი ძირითადი ნაწილი არის ყველაზე დიდი და მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც არის რიკოთის მაგისტრალი და როგორც არის მაგალითად ქვეშეთი-კობის გვირაბი და მისასვლელი გზა. ამ პროექტების ხარჯვითი ნაწილი თავდაპირველად ბიუჯეტის დაგეგმარების დროსვე იყო გათვალისწინებული მეოთხე კვარტალში. ამ შემთხვევაში 2018 წლის მეოთხე კვარტალში. გეგმიურად არ უნდა ყოფილიყო გახარჯვა პირველ კვარტლებში და მშენებლობის სპეციფიკაციით პირველ რიგში და პირველ-მეორე კვარტალში საკმაოდ მცირე ხარჯვა კლიმატური პირობების გათვალისწინებით, რაც რა თქმა უნდა ხარისხში აისახება, თორე სადღაც თოვლი გვაქვს, სადღაც არ გვაქვს თოვლი, მაგრამ ამ ნაწილში ჩვენ ჯერ კიდევ, როდესაც 2018 წლის ბიუჯეტით აღხდებოდა, ამ პროექტების შეთანხმება და ზოგადად მისი შესყიდვების პროცედურების შეთანხმება მიმდინარეობდა დონორებთან. ჩვენ დღესაც ვართ ამ შემთხვევაში ჯერ კიდევ შესყიდვის პროცესში რიკოთის 3 მონაკვეთზე და 1 მონაკვეთზე წლის ბოლომდე იქნება გამოცხადებული ტენდერი. რაც შეეხება ქვეშეთი-კობის მონაკვეთს, ის არის დაყოფილი 2 მონაკვეთად, ერთი არის გვირაბი და მეორე მისასვლელი გზა. ორივეზე არის გამოცხადებული ტენდერი, გვირაბის ნაწილი ტენდერი უკვე გაიხსნა, თუმცა ჯერ კიდევ მიმდინარეობს სატენდერო განაცხადების შეფასება, შემდეგ საინვესტიციო ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან შეთანხმება და ასე შემდეგ. როგორც იცით, ეს რაც თქვენ ბრძანეთ კიდევაც საგარეო ვალით ფინანსდება ეს პროექტები, ანუ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ, ევროპის განვითარების ბანკის, აზიის განვითარების ბანკის, იაპონიის EIB, ანუ JICA და მსოფლიო ბანკი, ანუ ეს არის ამ პროექტების დამფინანსებელი სტრუქტურები და სრულად მთელი სატენდერო პროცედურები, როგორც პროექტების შეთანხმების ჩათვლით, მათ შორის საპროექტო დოკუმენტაციის, ინჟინრის, ანუ კონსულტანტის, ან ზედამხედველი კომპანიის შერჩევა, გატენდერება, შემდეგ სამშენებლო სამუშაოებზე ტენდერების გამოცხადება, მათი პირობების შეთანხმება, ტენდერების შეფასებაც, ანუ აბსოლუტურად ყველა მონაკვეთი თანხმდება მათ შორის საფინანსო ინსტიტუტებთან. ეს არის ხანგრძლივი პროცესი, განსხვავებულია ჩვენი სახელმწიფო შესყიდვების კანონიდან. ჩვეულებრივი დადგენილი, რომელთაც მუშაობს ამ შემთხვევაში მუშაობენ საფინანსო ინსტიტუტები, უბრალოდ მინდა ამით ახსნა, რომ ეს პროცესი თავიდანვე იყო დაგეგმილი ისეთი სახით. ეს არის გეგმიური და არ არის ჩამორჩენა ამ ნაწილში. რა თქმა უნდა, ჩამორჩენებიც გვაქვს. ყველასთვის ცნობილი სამტრედია გრიგოლეთის ნაწილი, გრიგოლეთი-ჩოლოქის თქვენ ახსენეთ, ანუ ერთ-ერთი ამ შემთხვევაში მონაკვეთია, გვაქვს ჩამორჩენა სამწუხაროდ თისგზების ნაწილში, ანუ ეს ბაღდათი ქობულებთან დაკავშირებით იყო მათ შორის. ქობულებთან
დაკავშირებით იყო ხანგრძლივი სამწუხარო წინა წლებში იყო ჯერ კიდევ ჩამორჩენა, რომელიც განსახლების პოლიტიკითაც მათ შორის იგივე დონორებთან ურთიერთობის და მათი განსახლების პოლიტიკითაც განისაზღვრება ზოგ შემთხვევაში. ბულვარზე მახსოვს თქვენი გულისწყრომა რო ადგილზე მოგიწია. ბულვარზე უკვე სხვა პროექტების მენეჯმენტის ნაწილის საკითხია, რომელიც მშენებლობასთან მოყვება, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ ახლა უშუალოდ იმ დიდ პროექტებზე, რომელიც დონორსებს ვეძახით, თუმცა სესხებია რა თქმა უნდა ყველა და ჩვენი დასაბრუნებელია, მაგრამ ეს არის ზოგან პროცედურული პროცესები, რომელიც თან ახლავს ამ პროექტებს, შესაბამისად ამ პროექტების და ხარჯვის ასეთი სახით განაწილება არის ამასთან დაკავშირებული და ჩვენ ამ შემთხვევაში ამ პროექტების სატენდერო პროცედურები, როგორც აგიხსენეთ, ჯერ კიდევ მიმდინარეობს. გეგმავთ, რომ წლის ბოლოსთვის იქნება შესაძლებელი ხელშეკრულების გაფორმება და საავანსო გადახდების გადახდა. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ ტენდერები გვიჩვენებს, ტენდერების მიმდინარეობა და ტენდერების შეფასება, რამდენად ტენდერები შედგა, არ შედგა და რამდენად ეს ყველაფერი ჩვენც ვადევნებთ ამას ფაქტობრივად აუდიტის სამსახურის პირდაპირ ეთერში გასაგებია, იმიტომ რომ ეს დროში გაწერილი თემები რაც და როგორც არის. ხომ არ იყო ეს მოდი ესე გავუკეთე ფორმულირებას კითხოს ქალბატონია. ხო არ იყო ეს ერთ-ერთი იმ გამოწვევთაგანი, რაც თქვენ დაგვხვდათ სამინისტროში. მე არ მქონდა მანამდე თქვენი დაინტერვიუების საშუალება და მაინტერესებს რა იყო გამოწვევების ის ჩამონათვალი, რომელიც დღეს თქვენ შეგიძლიათ უკვე საზოგადოებას გააცნოთ და რომლის საქმის კურსშიც ბრძანდებოდით, როგორც მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, არ დაგვხვდათ სიურპრიზად, მათ შორის ესეთიც. ზოგადად პირველ რიგში რა თქმა უნდა ფაქტი იმისა, რომ 2012 წლიდან მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ვიყავი, რა თქმა უნდა ამან გაამარტივა ფაქტი ჩემი ამ შემთხვევაში სამინისტროსთან ურთიერთობის, იმიტომ რომ ბევრი ის პროექტი, რომელიც სამინისტრო ახორციელებს, სახელმწიფო მნიშვნელობის არის და შესაბამისად ჩემთვისაც ცნობილი იყო. გამოწვევები არის ზოგადად მშენებლობასთან დაკავშირებული, მე მქონდა სამშენებლო სექტორში მუშაობის გამოცდილებაც მანამდე და ყველა ეს გამოწვევა, რომელიც დამხვდა სამინისტროში, ზოგადად ვერ ვიტყოდი, რომ რამე განსაკუთრებული ყოფილიყო. ეს არის ზოგადად ყველა მთელი იმ პრობლემატიკის სპექტრი, რომელიც ზოგადად პროექტების განხორციელებასთან არის დაკავშირებული. მაინც მონიტორინგისკენ მიდის პირა სირთულის თუ კერძო სექტორი ვერ არის კვლავ კიდევ აი მე ვიტყოდი ორივე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კერძო სექტორის ნაწილში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ სახელმწიფო ხარჯავს ასეთ რესურს ინფრასტრუქტურულ პროექტებში და როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფოსთვისაც ეს სიახლეა და ამხელა თანხების ხარჯვა, ეს სიახლე არის კერძო სექტორისთვისაც. და არავისთვის არ არის დასამალი, რომ სამწუხაროდ ჩვენი კერძო სექტორის ბუნებრივი არ არის ხშირ შემთხვევაში მზად ასეთი ხარჯისთვის, ასეთი თანხების ათვისებისთვის, პარალელურად ამდენი პროექტების განხორციელებისთვის, იმიტომ რომ თქვენ ამჟამად ახსენეთ, ახლა ჩვენ ვისაუბრეთ ყველაზე დიდ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, სადაც ძირითადად უცხოური კომპანიები იღებენ მონაწილეობას, თუმცა ხშირ შემთხვევაში ქართული ქვეკონტრაქტორები ყავთ სხვადასხვა მონაკვეთებზე და სხვადასხვა სამუშაოებზე. თუმცა ჩვენ ვახორციელებთ ძალიან ბევრ მცირე პროექტებსაც, მათ შორის რეგიონებში, ბევრი პროექტი აქ ახსენეთ, იქ გამოწვევა მათ შორის იყო კონტრაქტორის გამოუცდელობა და ხშირ შემთხვევაში ჩვენი კონტრაქტორები ეჭიდებიან იმ სამუშაოს, რომელსაც გონიათ, რომ შეასრულებენ მარტივად. ხშირ შემთხვევაში ზოგ შემთხვევაში კვალიფიკაციის ნაკლებობა, ზოგ შემთხვევაში ცოტა ასე ვთქვათ გადაჭარბებული შეფასება საკუთარი შესაძლებლობებით. ნოდარ ჯავახიშვილის თქვენი ერთ-ერთი წინამორბედის შეფასება მოვისმენთ, როდესაც ტენდერებთან დაკავშირებით ორდღიანი სამუშაო შეხვედრა იმართებოდა გასულ კვირაში. მან თქვა, რომ იყო შემთხვევები, როდესაც უხარისხოდ კეთდებოდა რიგ შემთხვევებში გარკვეული საქმე გზებზე იყო კონკრეტულად საუბარი. მე მაინტერესებს ბატონო და რამდენიმე წლის წინ იყო მინისტრი, დღეს პროგრესი რამდენად გვაქვს იგივე კომპანიების მხრიდან, იმიტომ რომ არ გვაქვს ჩვენ ხო დიდი გამოცდილება, მაგრამ რაღაცა პერიოდი გავიდა პრინციპში. დღეს შეგვიძლია თუ არა უკვე ამ ეტაპზე ვისაუბროთ. იცით, ვერ შევაფასებ პროცენტულ გამომჯობესებას თუ გაუარესებას, მაგრამ ეს გამოწვევა არის კვლავ მშენებლობაში მოგეხსენებათ, ხარისხი, ვადები და ბიუჯეტი. ეს გამოწვევა სულ არის, ეს გამოწვევა არის უცხოეთშიც, ამიტომაც უცხოელებს და ამიტომაც დონორებზე ვსაუბრობთ ახლა ზედამხედველი კომპანიების ინსტიტუტი, ამიტომ არის ასეთი მნიშვნელოვანი
ყველა ასპექტში, როდესაც დამკვეთსა და შემსრულებელს შორის არსებობს ზედამხედველი ინჟინერი, რომელიც მათ შორის აკონტროლებს ხარისხს. სწორი პროცედურები ან პროცესების სწორი მართვა არის ერთ-ერთი გარანტია იმისა, რომ უხარისხო მშენებლობას ვებრძვით, ასე ვთქვათ, პროცესში, ანუ პრევენცია არის კარგი საპროექტო დოკუმენტაცია, რომელიც ასევე პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვსაუბრობთ უკვე მშენებლობაზე შედეგზე, როდესაც ვხედავთ უხარისხო ნაგებობას, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ამ უხარისხო ნაგებობას წინ უძღოდა უხარისხო საპროექტო დოკუმენტაცია, ასე რომ მთელი ჯაჭვია პროცესების, რომელიც ჩვენ ბიზნეს აუდიტორია გვისმენს ძირითადად და რა თქმა უნდა კარგი იქნება ბუნებრივია რომ ყველა ეს კომპანია რომელიც საქართველოში ამ სექტორში მუშაობს იმუშაოს საკუთარი შესაძლებლობების განვითარებას. ეს არის ახალგაზრდა კადრების კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამები, უცხოეთში სწავლების ხელშეწყობა და გარდა ამისა რა თქმა უნდა მუდმივი ტექნოლოგიების ბუნებრივია კი თანამედროვე ტექნოლოგიები არის ზოგადად ვიტყოდი ერთ-ერთი შესაძლებლობა, რომელიც ჩვენ ქართულ სამშენებლო სექტორს, რა თქმა უნდა, სხვა დონეზე აიყვანდა. ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ამ შემთხვევაში კერძო უცხოური კონტრაქტორები იღებენ მონაწილეობას ტენდერებში, გარდა იმისა, რომ სამუშაოთა მოცულობა და გამოცდილება აქვთ განსხვავებული ვიდრე ჩვენ ქართულ კომპანიებს, მაგრამ არის მათ შორის თანამედროვე ტექნიკის ფლობა და თანამედროვე ტექნოლოგიების ფლობა. ობიექტურად რომ თქვა, ხშირ შემთხვევაში ქართული კომპანიებისთვის ფინანსურად უფრო ხელმიუწვდომელია ვიდრე იგივე უცხოური რთულია, რა თქმა უნდა, თუმცა უცხოური კომპანიები აქამდე მიდიოდნენ. ჩვენ შემთხვევაში ვიცით, რომ ხშირად ჩვენი ქართველი ბიზნესმენები ბიზნესში ინვესტიციების ნაცვლად ვთქვათ, საკუთარი ავტოპარკის გაუმჯობესებით არიან ხოლმე დაკავებული. ამიტომ ეს რა თქმა უნდა არის ბუნებრივი პროცესი, რაც მეტ სამშენებლო სამუშაოებს დააფინანსებს სახელმწიფო, მით უფრო მეტი გამოცდილება და მეტი შესაძლებლობა და მეტი რესურსი დაუგროვდება ჩვენ ქართულ სამშენებლო სექტორს, უბრალოდ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა სექტორმაც იმუშაოს საკუთარ შესაძლებლობების განვითარებაზე. კითხვა ფაქტობრივად ყველა ის პროექტი, რომელიც დღეს მიმდინარე არის, თქვენ თავშივე ერთიანად გაგვაცანით, მაგრამ მაინც წლის ბოლომდე რა ეტაპების დასრულებას უნდა ველოდოთ, ვიდრე 2019-ზე გადავალთ. ძირითად პროექტებზე, როგორც ახლა რიკოზე ვისაუბრეთ და ქვეშეთი-კობზე, როგორც აღნიშნე, წლის ბოლომდე გეგმავთ გრიგოთის 4 მონაკვეთია, იქიდან 3 მონაკვეთზე ვცდილობთ მაქსიმალურად ტენდერების მიმდინარეობიდან გამომდინარე, რომ გავაფორმოთ ხელშეკრულება და შესაბამისად გაიესეთ უკვე დაიწყება სამუშაოები. მეოთხე მონაკვეთზე წლის ბოლომდე ასევე იქნება გამოცხადებული ტენდერი და სავარაუდოდ უკვე გამარჯვებულის გამოვლენა იქნება შემდეგი წლის დასაწყისში. ქვეშეთი-კობს რაც შეეხება, იქაც 2 მონაკვეთია, ერთ-ერთ მონაკვეთზე სავარაუდოდ ანუ ტენდერის შეფასება მიმდინარეობს და ნახოთ თუ მოვახერხეთ ამ შემთხვევაში რომ გამოვავლინოთ გამარჯვებული. მეორე მონაკვეთი არის 2 ეტაპიანი უფრო ხანგრძლივი ტენდერი და შესაბამისად შემდეგი წლის დასაწყისში იქნება უკვე ტენდერის გახსნა. ასე ვთქვათ, როგორც ამას ვეძახით, მაგრამ ეს არის ის 2 ძირითადი მაგისტრალი, აღმოსავლეთ-დასავლეთი და ჩრდილოეთ-სამხრეთი. თუმცა როგორც აღნიშნე, გვაქვს ძალიან ბევრი პროექტი წყალმომარაგების გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაც არის სამინისტროს დაქვემდებარებაში, რომელიც დღეისთვის კალტონი ეკა არის ხელმძღვანელი კომპანიის. კი, ეს არის ასე ვთქვათ სტუმარი მოინიშნე. კი, ძალიან შემთხვევაში მნიშვნელოვანი სფეროა, ანუ ხშირად გზებზე ვაკეთებთ ხოლმე აქცენტს, უფრო მეტი გადაგვაქვს ხოლმე, იმიტომ რომ თანხები არის უფრო დიდი, მაგრამ წყალი მოგეხსენებათ არის ერთ-ერთი ის საბაზისო ინფრასტრუქტურას ვეძახით, რომლის გარეშეც არც ტურიზმის განვითარება არ გამოვა და არც კომფორტული ცხოვრება და ღირსეული ცხოვრების პირობების შექმნა ადამიანებისთვის. ჩვენ მხოლოდ 2012 წლის შემდეგ დავხარჯეთ 600 მილიონ ლარამდე წყლის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაში და უახლოესი 2 წლის განმავლობაში გეგმავთ კიდევ 500 მილიონი ლარის სამუშაოების ან პროექტების დაწყებას. მათ შორის წლის ბოლომდე მოხდება მარნეულის წყალმომარაგების
ტენდერში გამარჯვებული კომპანიის გამოვლენა, ასევე იგეგმება ხაშური, ვანი, სამტრედია, ანუ ამ ეს ტენდერები ნიშნავს, რომ ის ლოკაციები, რომელსაც გონასახელებთ, უკვე სრულად დასრულებული იქნება, ანუ რუკაზე მოინიშნება როგორც წყალგაყვანილობის სისტემის თქვათ მოწესრიგება ბოლომდე და ჩვენ დღესდღეობით გვაქვს ვითარება, როდესაც დიდ ქალაქებშიც როგორც არის ქუთაისი, მათ შორის ჩვენ არ გვაქვს 24 საათიანი სრული წყალმომარაგება. ანუ ის რუკაზე მონიშნულია როგორც წყალმომარაგების ობიექტი ბუნებრივია, მაგრამ ხარისხიან და 24 საათიან წყალმომარაგებას იქ ვერ უზრუნველყოფთ. ქუთაისში ამ ეტაპზე მიმდინარეობს სამუშაოები, როგორც კი დასრულდება, ანუ ამიტომ ჩვენ რუკაზე ის ბოლომდე გამწვანდება, მაგრამ თქვენ სწორად აღნიშნეთ, ბევრგან გვაქვს ვითარება, სადაც თვლით რომ წყალი არის, ანუ ონკანში წყალი მოდის, მაგრამ განსაკუთრებით სოფლებზე გვაქვს საუბარი, სამწუხაროდ ამ წყლის ხარისხი ხშირ შემთხვევაში არ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რა სტანდარტებიც არის დადგენილი სასმელ წყალთან მიმართებაში, იმიტომ რომ არ არის სათანადოდ მოწყობილი სათავე ნაგებობა, ციკლი არ არის წყლის გამწვენდის სრულად გაკეთებული და ასე შემდეგ. ეხლა ჩვენ ამსახურებით მხოლოდ 1,600,000-მდე აბონენტს ჩვენი კომპანია, გარდა ამისა იცით რომ 1,600,000-მდე აჭარის წყალმომარაგების კომპანია ცალკე ფუნქციონირებს, ისევე როგორც GVP. ჩვენი გათვლებით, რომელიც ასევე ჯერ კიდევ სამწუხაროდ ამის სუსტი სტატისტიკაც არ არის და ამას ვადგენთ ამ ეტაპზე, 600,000 ადამიანამდე ცხოვრობს ჯერ კიდევ ცენტრალური წყალმომარაგების გარეშე. აჭარა ახსენეთ და ტურიზმი ერთდროულად და მე ბოლო კითხვას დავსვენ გიორგი და მე რეკითმობ. წიგასულ კვირაში ჩვენ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილე გვერდებოდა, რომელმაც თქვა, რომ აჭარის თავმჯდომარესთან სეზონის შეჯამებაზე შეხვედრა რომ იყო, მათ დაგეგმეს, რომ მათ შორის ცენტრალურ მთავრობასთან ჰქონდეთ კომუნიკაცია იმისათვის, რომ ზემო აჭარაში ტურიზმის ინფრასტრუქტურის გასავითარებლად გზების მიმართულებით იყოს ახალი გეგმები. 2019-ში უნდა ველოდოთ თუ არა ამ კონკრეტულ რეგიონში ინფრასტრუქტურის სამინისტროს გააქტიურებას და რა პროექტები გაქვთ 2019-ში დღევანდელი გადმოსახედიდან გეგმაში რომ შეიძლება იგი ლაპიაშვილს სულ აჭარაზე გახლავს კითხავს. დიდი ხანი არ ყოფილა სეზონის დასასრულს ალბათ. მაგრამ გავლენა არის რეგიონალური განვითარების ამ შემთხვევაში, რადგანაც ჩვენი სამინისტროს დასახელება რეგიონული განვითარებით იწყება. აჭარას რაც შეეხება, აჭარის შემთხვევაში ავტონომიური რესპუბლიკას ყავს თავისი გზების დეპარტამენტი და მათ აქვს შესაბამისი თავისი ბიუჯეტი იმისთვის, რომ საკუთარი მუნიციპალური გზების კეთილმოწყობა მოხდეს, თუმცა ქობულეთის შემოვლითი გზა, ბათუმის შემოვლითი გზა, ხულო-ზარზმას მონაკვეთი, ანუ ეს დიდი გზები, რომელიც უფრო სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის არის, რა თქმა უნდა, ჩვენი გზების დეპარტამენტი ახორციელებს ამას. ხულო-ზარზმაზეც გვაქვს გამოვლენილი გამარჯვებული კომპანია, წელს სამსახურის სამუშაოების დაწყება უკვე სეზონიდან გამომდინარე ვერ მოხერხდება, მაგრამ ვარაუდობთ, რომ გაისად იქნება შესაძლებელი ამ სამუშაოების დაწყება, მაგრამ აჭარის გარდა თქვენ მზადეთ ტურისტული ინფრასტრუქტურა ზოგადად, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ხშირად როგორც ვახსენე, ხშირად ეს პატარა შეუმჩნეველი თითქოს პროექტები, ანუ არა ისეთი გრანდიოზული როგორც რიკოთია, ძალიან დიდი ცვლილებაში აქვს იმ რეგიონში და იმ ტურისტულ ობიექტში. აბასთუმანი ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითია. აბასთუმანთან დაკავშირებით ჩვენ იცით რომ ვთქვათ ისტორიულად ძალიან ესეთი საინტერესო ადგილი, ანუ ეს ადგილი რომელშიც არის კომბინირებული როგორც კურორტი, ანუ რომელიც არის ცნობილი თავისი ბუნებრივი, ანუ ჰავა, რომელიც იმ კურორტში არის, სხვა ამ შემთხვევაში სიმაღლე, თვითონ ლანდშაფტი ძალიან ლამაზი ადგილია, მაგრამ ამასთან ერთად მას აქვს ისტორია და პრაქტიკულად ყველა ის სახლი, ანუ 100-ზე მეტი ძალიან პატარა სივრცეში პატარა მონაკვეთში, სულ 2 კილომეტრი თუ 3 კილომეტრია თუ არ ვცდები თვითონ აბასთუმნის დასახლება, მაგრამ 100-ზე მეტი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია ამჟამად. მუნიციპალური განვითარების ფონდი უკვე ახორციელებს იქ ისტორიული სახლების ამ ეტაპზე მხოლოდ ფასადების რეაბილიტაციას, თუმცა ჩვენ გვაქვს იქ ეგრეთ წოდებული urban upgrade პროექტი, ანუ რაც გულისხმობს მთლიანად მუნიციპალური ინფრასტრუქტურის აღდგენას. უკვე გვაქვს გამოცხადება, ანუ ვაცხადებთ ამ შემთხვევაში ტენდერს წყალგაყვანილობის და კანალიზაციის
სამუშაოებზე, რომელიც სამწუხაროდ აბასთუმანში დღემდე არ არსებობდა. ეს ისე როგორც ვამბობთ, ვერც ერთი კურორტი ვერ განვითარდება თუ ინფრასტრუქტურა არ არის იქ მოწყობილი. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, არის გათვალისწინებული შიდა გზების მოწესრიგება, სკვერების და ზოგადად საკურორტო ინფრასტრუქტურის შექმნა. ამ ეტაპზე ასევე მუშაობთ აბასთუმნის ობსერვატორიაზე, რომელიც დღეს უკვე მიუხედავად მისი საკმაოდ მძიმე ვიზუალური და არსებული მდგომარეობისა საკმაოდ ატვირთულია როგორც ტურისტული ობიექტი და სრული რეაბილიტაცია არის დაგეგმილი, მიმდინარეობს უკვე პროცესშია ეს პროექტი აბასთუმნის ობსერვატორიის, ასე რომ საბაგიროს აღდგენა, ეს არის ეს ერთი პროექტი ამ შემთხვევაში, რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდის მეშვეობით გახმაროს იქნება თუ არა მსგავსი პროექტი? გახმაროში ჩვენ ამ ეტაპზე უკვე ახორციელებთ ელექტროგაყვანილობის, ცენტრალური ელექტროგაყვანილობის მოყვანას. იქ წლების განმავლობაში ეს პრობლემა იყო, იმიტომ რომ წყლის თვითონ ამ შემთხვევაში შუქის განათების ხარისხი ისეთია, რომ დაბალი, ძაბვა და ასე შემდეგ, ამ ინფრასტრუქტურას უკვე ახორციელებთ და კი ბახმაროშიც ჩვენს გვაქვს დაგეგმილი გარკვეული პროექტები. მნიშვნელოვანია ასევე იმის აღნიშვნა, თქვენ იცით, რომ ჩვენ მცირე მთავრობის კონცეფციის ფარგლებში და სამინისტროების ფუნქციების განაწილების პროცესში ჩვენთან გადმოვიდა სივრცითი მოწყობის კომპონენტის ეკონომიკის სამინისტროდან. რა არის ეს და რას ვაკეთებთ, ხო? ანუ ბახმარო ახსენე და აბასთუმანი ორივე ამ ლოკაციაში ბახმაროში უკვე გაკეთდა განვითარების გეგმა, განაშენიანების რეგულირების გეგმაც, მათ შორის და გეგმაც და ასეთი პროცესი უკვე იწყება აბასთუმანშიც და ბევრი ასეთი ლოკაცია განსაკუთრებით ტურისტულად საინტერესო კურორტებზე ვსაუბრობთ და საინვესტიციო საინტერესო ადგილებზე, სადაც ეს განვითარების გეგმები ან დგებოდა თქვა ეკონომიკის სამინისტროს მიერ, მაგრამ შემდგომში ცოტა გახლეჩილი იყო ამ შემთხვევაში. ჩვენ ვაკეთებდით ინფრასტრუქტურას, გეგმა ცოტა ცალკე არსებობდა, ჩვენ ცალკე ვარსებობდით და მუნიციპალიტეტები, რომლებიც ძირითადად ასრულებენ შემდეგ ამ გეგმას და რომლის ვალდებულებაც არის, ამ გეგმის შესრულება კიდევ მესამე შტო იყო. ეხლა ჩვენთან გადმოტანით, ჩვენ უკეთესი შესაძლებლობა გაგვიჩნდა გეგმის დაგეგმარების დროს უკვე ვიფიქროთ თუ რა ინფრასტრუქტურა იქნება იქ გასაკეთებელი, შესაბამისად ბახმაროს და აბასთუმანიც არის მსგავსი გადაწყვეტილება. ბახმაროს და აბასთუმნის მე არ მინდა პირდაპირ კანაბისზე გადასვლა, ამიტომ მოკლე კითხვა დაკავშირებულია თქვენ? არა, უბრალოდ რაღაცა, ჩემთვის არ არის. რაღაც ჩემთვის რაღაც დასვენებასთან ხო არ არის ასოცირებული. უფრო ინფრასტრუქტურის იმ წიაღისვლებზე, რაც სასახად მომწონს და კიდევ მომეწონა, არ დავმალავ, ზოგადად არც არაფერს არ ვმალავ ეთერში. თქვენი დამოკიდებულება თქვენივე პროლოგში იყო, რომ ეს არის მაინც ცესხი, რასაც ჩვენ ვიღებთ და ამითი ზოგადად ყველანი ბედნიერები ვერ ვიქნებით, მაგრამ მეორე მხრივ თქვენ არ ახართ ერთის მხრივ პირდაპირ ბენეფიციარი ამ კითხვის, მაგრამ თან დაბრძანდებით თავრობის ვიცე-პრემიერი. რამდენად გათვლილია ყველაფერი სწორად, ეს ფინანსთა სამინისტრო ამაზე იდეაში უფრო მოპასუხე, მაგრამ 353 მილიონი, რომელიც ალბათ ყველაზე მეტად გამიხარდა ზაფხულში. არა, კიდევ სხვა ორი თემა გამიხარდა ყოფნისას. როცა არ ვიყავით, ჯაიკასთან ხელმოწერილი თქვენი პირველი მოადგილის და საგზაო დეპარტამენტის მიერ და ასევე ბატონი მაჭავარიანი პირობები ალბათ საქმის კურსში ბრძანდებით. რამდენად არის ის მისაღები და ადეკვატური ქართული ეკონომიკის განვითარებისა შემდგომ წლებში? ძალიან მისაღები და ძალიან ადეკვატურია. ეს არის სუვერენული სესხი, ეგრეთ წოდებული, პრაქტიკულად 0%-იანი. ეს ინფორმაცია მქონია ამ შემთხვევაში ეს ყველა ეს სესხები, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ყველა არის სუვერენული ვალი და გიპასუხებთ ამ კითხვასაც, ანუ ჩვენც ვართ ამ პროცესში ჩართული, ეს არ არის მხოლოდ ფინანსთა სამინისტრო და ნებისმიერ გზაზე ხდება მიზანშეწონილობის კვლევის ჩატარება. და ზუსტად ამ კვლევის ფარგლებში ჩვენ მაგალითად ჩვენ სივრცითი მოწყობის გეგმა მოგეხსენებათ, რომელიც 2016-ში იყო ჯერ კიდევ დაანონსებული, მაგალითად გზების ნაწილი რუსთავი, წითელი ხიდის და სადახლო აგეთის მიმართულება იმის გამო, რომ უშუალოდ ასეთი მიზანშეწონილობის კვლევა ჩატარდა, რომელმაც გვანახა, რომ გზის დატვირთულობის ხარისხი ჯერ კიდევ არ არის იმ კოეფიციენტამდე მიყვანილი, როდესაც საჭიროა დამატებითი გზის, ვთქვათ, მეორე ზოლის მოწყობა ან გზის გაფართოება, ანუ გზების ამ შემთხვევაში, ხო, ანუ გაუმჯობესება, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ გზების მშენებლობის დაწყება გადაგვედო.
ანუ ეს არის ის პროცესი, როდესაც ჩვენ პასუხობთ, რომ რამდენად კი, ანუ ეს არის ის გეგმა, არა, მე სუვერენული პასუხი რომ მივიღეთ, სუვერენულის გარდაც ჩვენ ამ შემთხვევაში მთელ ინფრასტრუქტურას ვგეგმავთ დროში, ვუყურებთ იმას, თუ რამდენად დატვირთულია ეს თუ ის გზა, რამდენად ეს თუ ის გზა საჭიროებს გაფართოებას და ავტობანად გადაკეთებას თუ არ საჭიროებს ავტობანად გადაკეთებას, ასე რომ ეს პროცესი მიმდინარეობს და შვიდად შეგვიძლია ვიყოთ. კარგი, ვიქნები. შვიდად შეგვიძლია ვიყოთ თუ არა კანაბისის კულტივაციასთან დაკავშირებით. მე თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს ეკონომიკურ ჭრილში ამ თემასთან დაკავშირებით. კანაბისის კულტივაცია რას მოუტანს ქართულ ეკონომიკას? თქვენი დამოკიდებულება მაინც გითხრათ. პირველ რიგში ჩემი დამოკიდებულება არის რომ ეს არ არის ეკონომიკური საკითხი. არ არის. ჩვენ პირველ რიგში ვსაუბრობთ და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ქონდა საზოგადოებაში ვნებათა ღელვა, ზოგადად, რა თქმა უნდა, ნარკოპოლიტიკასთან მიმართებაში ქონდა ძალიან ბევრი გამოსვლებიც, საუბრებიც და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა, ყველანი მივედით იმ დასკვნამდე, რომ ზოგადად ნარკოპოლიტიკა ჩვენს ქვეყანაში არის შესაძლებელი. ხო, უკვე ვსაუბრობთ უფრო ჰუმანურ ნარკოპოლიტიკაზე, არა მხოლოდ დაჯაზე ორიენტირებულ, ანუ მომხმარებელზე ვსაუბრობთ პირველ რიგში, არამედ მომხმარებელს უნდა დავეხმაროთ. პრევენციაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული პირველ რიგში, სადაც ჯანსაღი ცხოვრების წესს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და სადაც ჩვენ სამინისტროსაც, როგორც ინფრასტრუქტურის სამინისტროსაც ჩვენი წვლილი გვაქვს, როდესაც სპორტული ობიექტების მშენებლობით ვართ მაგალითად რეგიონებში დაკავებული. ფაქტია. მუშაობთ, მაგრამ ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ამ პოლიტიკისგან დამოკიდებულების გამოძახილი იყო სავარაუდოდ ამ შემთხვევაში მათ შორის ალბათ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაც. მაგრამ ამ გადაწყვეტილების შემდეგ მოგეხსენებათ აღმოჩნდა იმ რეალობაში, როდესაც პრაქტიკულად დერეგულირებული აღმოჩნდა. ანუ არა თუ დეკრიმინალიზირებული, არამედ არაფერი რეგულაცია, ძველი კანონი აღარ მოქმედებდა და ბევრს გაუჩნდა განცდა, რომ ყველაფერი არის შესაძლებელი. ამიტომ ჩვენ რაც გავაკეთეთ და რატომაც შინაგან საქმეთა სამინისტრო გახდათ ამ პაკეტის შემმუშავებელი და ინიციატორი, იყო ის, რომ ჩვენ ვეცადეთ დაგვერეგულირებინა შესაბამისად როგორც მოხმარება პირველ რიგში და უკვე მოხმარებასთან ერთად, როდესაც ვსაუბრობთ რეგულაციაზე, ამასთან ერთად უკვე კულტივირების რეგულაციასაც, ასევე კულტივირებასაც სჭირდება რეგულაცია. ანუ თუ ჩვენ ვსაუბრობთ მოხმარებაზე და ვსაუბრობთ იმაზე, რომ არ შეიძლება საზოგადოებრივ სივრცეში მარიხუანის მოხმარება და შესაბამისად მარეგლამენტირებელია. შემდეგი კითხვა თუ ჩდება და კვლავ მოსახლეობას თუ უჩნდება განცდა, რომ ესე იგი შესაძლებელია მოყვანა, ვამბობთ არ შეიძლება მოყვანა და მოყვანა თუ არის, მაშინ არის შესაძლებელი მხოლოდ ამ სახით. თუმცა ამ მოყვანასაც რა თქმა უნდა აქვს თავის ეკონომიკური ასპექტიც, რომელსაც ასევე ცნობილია თქვენთვის, რომ ძალიან ბევრი ისეთი ქვეყანა, ბევრი მოვისმინე, რომ კოლუმბიზაცია და ავღანიზაცია არის საქართველოს შემთხვევაში დიდი ბრიტანეთი, კანადა, საბერძნეთი, ისრაელი, ანუ ყველა ის ქვეყანა, კი, ვერც ერთ ამ ქვეყანას ვერ დავაბრალებთ, ასე ვთქვათ, ნარკოტრაფიკის, ასე ვთქვათ, შემოსავლებზე დახტნობას და შესაბამისად რაღაც ტიპის, ხო, იურიდიული ვაკუუმი, რომელიც წარმოიშვა თქვენი ბრძანებით ამ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ ალბათ გზავნილის მიწოდება სხვანაირად შეიძლება. ამ შემთხვევაში კომუნიკაცია არის ნამდვილად მნიშვნელოვანი, შესაბამისად ჩვენი გადაწყვეტილებაც მოგეხსენებათ ამ ბოლოდროინდელი რაც არის, რადგანაც სასტემნებად ხრობა გამოიწვია და კითხვები გამოიწვია, მათ ასე ვთქვა და არაერთგვაროვანი შეფასება, დროში გადაიწევს კულტივირების ნაწილი, მხოლოდ რა თქმა უნდა მოხმარების რეგულირების ნაწილი იქნება მსგავსი. მადლობა მაიაცკიტიშვილის სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის.